აგრარულ უნივერსიტეტში ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი შევიდა. არაგეგმეური შემოწმება 3 იანვარს დაიწყო განათლების სამინისტროს დაქვემდებარებაში. ყოფი უწყება სასწავლებელს 2011 წელს უნივერსიტეტიდან გაშვებული პედაგოგების საჩივრების საფუძველზე ამოწმებს. უნივერსიტეტის რექტორის შეფასებით შემოწმება წესის დარღვევით მიმდინარეობს, სადგან მათ წინასწარ გაფრთხილება არ მიუღიათ. მნიშვნელოვანი და შემაშფოთებელი გარემოება გამოიკვეთა. კერძოდ შემოწმების პროცესში შემოწმების მხრიდან მათი საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის განცხადება არის გაჟღერებული, რომლის მიხედვითაც დასკვნა, რომელიც დაიწერება, ამ დასკვნის გამო ეს დასკვნა გადაეცემა და მისი გამოყენების საშუალება ექნება ყოფილ თანამშრომლებს სასამართლოში. ეს ძალიან შემაშფოთებელია, იმიტომ რომ ან უკვე ეს მიმანიშნებელია, რომ ან უკვე ცნობილია წინა საბჭყალებში ცნობილია შედეგი, შემოწმების შედეგი, ან ამით გარკვეულწილად მინიშნება ხდება მოვლენათა შემდგომ სცენარზე. აგრარული უნივერსიტეტის რექტორმა დღეს განმეცხადა და ეს არ იყო კერძო საუბარი, ეთერში მითხრა, რომ 11 მარტის ხტომაზე ავტორიზაციის საბჭომ მას წარმოუდგინა ხარვეზები, რომლის შესახებაც მას წარმოუდგინა არ ჰქონდა. არ იცოდა, რომ რაღაც ახალი დაუდო. ეს მოხდა 11 მარტის გვიან საღამოს, ხოლო 12 მარტს დილის 5 საათზე, ნუ რამდენიმე საათში ავტორიზაცია გაუჩერეს. თუ ეს მართალია და როგორც ჩანს ამის დამტკიცება არ უნდა გაუჭირდეს აგრარული უნივერსიტეტის რექტორს, იმიტომ რომ ის დასკვნა არსებობს, შედარება შეიძლება. ეს მართალია ეს პროცედურის დარღვევა. ეს მართალია ეს პროცედურის დარღვევა. თქვენ არ აღარ ეს დასკვნა? არა. ხო და აი როგორ უნდა მიიღოს? სად? ეს მე ეცა? ეხა დახვდა მაგიდაზე კარგად. ანუ ის არც ახლა დახვდა ჩვენ. დიახ. ეს მართალია ეს პროცედურის დარღვევა. პროცედურის დარღვევა. ჩვენ ვართ მხარე პროცესის. შესაბამისად, ყველა ნებისმიერი დოკუმენტი, რომელიც იქმნება ადმინისტრაციულ ორგანოში ჩვენს შესახებ, უნდა დადგენილი წესით შეტყობინებული იქნას ჩვენთვის. იმიტომ რომ ჩვენ არ შეგვიძლია ბრმად მოვიდეთ პროცესზე და ესე მივადდეთ, თანაც მე რომ მივხვდი, რომ ძალიან გრძელი ტექსტი იყო კიდე წინ, ამიტომ გაუბედე მხოლოდ თქვენი გაჩერება თორე. შე არც ეს არ ხონდა, თქვენ ხო დარწმუნდით, რომ ჩვენთვის ეს არავის არ გადმოუცია. რაღაც არ გვაქვს თორე, მან იგივე. ასე ვიღებ ბატონო კახაბი, მაგრამ შეიძლება ვიღებ შეიძლება ვიღებ შეიძლება გადაო იყო რამდენიმე ნორმა X, ანუ სტუდენტის სტატუსის შეჩერების, შეწყვეტის მობილოსთან. გადაო იყო რამდენიმე ნორმა X, ანუ სტუდენტის სტატუსის შეჩერების, შეწყვეტის მობილოსთან. სხვა გარემოებებზე არ ვიჟელობ, მე ამ ეტაპზე ვიჟელობ თქვენს დასკვნაში ჩამოყალიბებული ხარვეზების გასწორების შესახებ. თუ რაღაც სხვა ხარვეზები აღმოაჩინეთ, ის სხვა ხარვეზები აღარ მაინტერესებს, იმიტომ რომ თქვენ იქ იყავით 3 იანვრიდან როდესაც 13 იანვრამდე და მოგეძებნათ ეს ხარვეზების და ჩაგეცერათ. თქვენ იცით რომ საბჭოს ხდომა, ავტორიზაციის საბჭოს ხდომა დაიწყო 11 მარტს გვიან საღამოთი და საბჭოს წევრები გადაწყვეტილების გამოსატანად გავიდნენ ფაქტურად 12 მარტს დილით. თუმცა უნივერსიტეტის განათლების ხარისხის ეროვნული ცენტრის ბაზებთან, ელექტრონულ ბაზებთან, რომელთანაც წვდომა ჩვენ ყოველთვის და ჩვენ და ყველა ავტორიზებულ დაწესებულებას წვდომა აქვს ხოლმე, წვდომა შეგვიწყდა და ჩვენ დავიბლოკეთ 11 მარტს, ანუ დავიბლოკეთ მანამდე, სანამ საბჭო გადაწყვეტილების გამოსატანად გავიდოდა.
შარშან წინ დაიწყო ეგეთ პროცესი ამერიკის მთავრობის პროგრამის მილენიუმის პროექტი იყო რომ საქართველოში შექმნილიყო ამერიკული არამარტო ტიპის არამედ ამერიკული უნივერსიტეტების პროგრამები მეცნიერებაში, ინჟინერიაში, მათემატიკაში. პირველ რიგში საინჟინრო მიმართულებები და აგრარული მიმართულებებითაც. მე ვარ მთავარი ხარვეზი აგრარული უნივერსიტეტის.